Ce a întrebat? Biceba. Poliția. Rau knat. Cavă martuirea, mes mă ui picreb. Bună seara. Saga mă știu dobisa. Mohdana me. Tu ani mancă, na? Deah. Cari la tom dată o vedria. Meps muda, da, mi hurua vegar mă basare. Tot ți armă adgino ți abutebi. Ine bet. Am adgi lepși ești banda mokmedeps. Satur to mancă nepsa kacareben. Martla, arvițodi. Sabutebi ți-e srikșia. Схватрос карис дакето არ დაგავიწყნეთ. დიდი მადლობა. იმედია დაიჭერთ იმ ნაბიჯრებს. ვიცეკოთ. ნამდვილი იდიოტია. თავი ტედირენო ჰგონია. Ei, ce tau cu ea? Montos, americul muzica. Halk ma gamitza. Male, San Remozec camua. Șenta ședarebi din Martini arara oba. Es mă ițui. Mocțos? Leopardi stravi mihteba. N-am dul calbaton su gavar. Tu mocțun și ne igos. Martla? Ძალიან ვულგარული ხომერ არის. Რა სიტყვი? Კიდევ რა გაქვს? Аба ეს ნახოთ. Questa mi piace. Hai su promozions. Fa signora. Es jobia, signora scover. Მე თუ მკითხავ, ის უფრო გიხდება. Მართლა? Leopardis kurki. Ho ara? Ho. Ერთხოვნა შემისრულებ. რა თქვი? შენთან ერთი თხოვნა მაქვს. თხოვნა? არა. ხო. მაინც რა თხოვნა? ერთ კაცს უნდა შემახვედრო. სულელი. ნამდვილი სულელი ვარ. მეგონა ეს ქურქი ისე მაჩუქე. მას ემოვნე. მაგრამ შენ მხოლოდ ანგარებით მოქმედებ, არა ტონიო? შენ? Კარგი, შეგისრულებთ ხოვნას. შენ კი სამაგიეროდ ორივე მოსაცხამი უნდა მაჩუქო. როდის გინდა შეხვდე? ჯერ რომ არ მითქოს, ვისთან მინდა შეხვედრა? ისედაც ვიცი. როდის გინდა? Браво. Браво. Posta. Შენ შეგიძლია წნარად იყო, შენ სახელზე წერილი არ მოსულა. Томази. აქ ვარ. ეს გამომართვი? Дуки. აქ ვარ. Апортебра. Портебра. მიგატოვა შენმა გოგო. Фатика. შენი საქმე არ არის. მე რა მოხდა? ის არ მოსულია. გითხარი შენი საქმე არ არის მეთქი. თორემ რას მიზამ? აი რას გიზამ ნაზირავა. გაგიშდი? სანტი გაჩერდი. დამეხმარეთ იდიოტებო. დამეხმარეთ. ნაბიჭვარი. ნაბიჭვარი. დაწმადი. მოკლავ მაგუბედურს. შეიშალე? რა დროს ეგაა? შიშარა. ლაჩარი. მოკლავ. გაგიშდი? მაინც მოკლავ. რვა დღეში ჯარში სამსახურს ამთავრებთ. სულელევით ნუ იქცევი. ვერ გადამრიჩება. მოკლავ.
მადლობ მანქანით რომ წამომიყვანე. მე ხომ ტურინში ვცხოვრობ. მადლობას ნუ მიხდი. თანაც ეს მანქანაც შენი დამსახურებაა. კარგი რა. მართლა, მართლა. мама ჩემი დღემდე ვერ იჯერებს რომ ჯარში მეტი ვისწავლე ვიდრე იქ მოხვედრამდე. აბა მითხარი. როგორ ხარ? უკეთ. მადლობ იმ კვირა დღის შესახებ აღარაფერი რომ არ გიკითხავს. საშინელება იყო. ნამდვილი მეგობარი ხვდება, როდის არ უნდა დასვაზე მე კითხები. ეს სახლი კი არა სასახლეა. ო, არა უშავს. ჩეზარე საყვარელო. დედა. დედა. ხედავ ცოცხალი და სახსალამათი დაგიბრუნდი. არავის მოუკლივარ. ჩემო სიხარულო. მოფერებას რომ მორჩები, მეც მინდა მივეს ამო ჩემშულს. мама, ეს სანტია. მოხარული ვარ რომ პირადად გადიცანით. მეც ასევე. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. თქვენ მოახერხეთ ის, რასაც მე წლების მანძილზე უშედეგოდ ვცდილობდი. მაგრამ როგორ შეძლეთ? იცით, ჩეზარე ძალიან დამეხმარა. წარმოუდგენელია. ეს იქით როგორ გადაგიხადოთ? მითხარით. მეგობრებს შორის ყველაფერი უანგაროა. დარწმუნებული ხარ, ტონიო? გეყოფა, ამაზე ხომ უკვე ვილაპარაკეთ. ხანდახან შენი არ მესმის. ვიცი, ბევრი რამ ერთულად გეჩვენება. რატომ უნდა მივცეთ მაგთიფს ჩვენი შემოსავლის ნახევარი? პოლიციისგან ხომ არ დაუხსნივართ? არა, მაგრამ არ ჩვენ დაგიხსნივართ. მე გადაგარჩინეთ. უკასრავა დონ როზარიო, თქვენთან სტუმარია. სუბთა. ჯიბეში მხოლოდ ესა და. შემოვიდეს. მოგესალმებით დონ როზარიო. შენნაირი სუტენიორები ნერვებს მიშლიან. სუტენიორები? ვერ გავიგე. ახლა ვიაგიხსნი. ვიღაც ბოზი მომიგზავნე. შენ მე ვინ გონი ვარ, ბორდელის მენეჯერი? ან იქნებ სხვა? მითხარი. თქვენთან შეხვედრა რამდენჯერ მევცადე, მაგრამ ამაოდ. სიცილიელი ლამაზმანი კარგად გიცნობთ. თანაც გარჯისთვის საჩუქარეს მიიღო ჩემგან. ესეც საჩუქარია? არა. ეს ჩემი საქმიდან მოგების 50%-ია. ძალიან უმნიშვნელო საქმე გქონია. ჰო. 10 ძარცვა ორ თვეში. და 25 მილიონი. აი თურმე რა ყოფილა. შენ გონია ყველაზე მაგრები? შენ და შენი ბანდა ხართ? შეძლებ მაგალითად დღეში 152 მილიონი ლირა იშოვოთ ძარცვით. აქედან 60% ჩემი უნდა იყოს. 60%? ა. დაკარტ. თანახმა ვარ. მაგრამ რაც მეკუთვნის, უნდა მივიღო. თქვენ პიპო კალაბრეზესთან ერთად მოქმედებთ. ის უკვე დაბერდა. მე კი ახალგაზრდა ვარ. პიპოს ადგილს მე დავიკავებ. ნათლია თქვენ ჩემნაირი კაცი გჭირდებათ. არქშია? არა. მოდი დაჯექი. დავილაპარაკოთ. გასაღები რატომ შეცვალე? სანდე. აქ რა გინდა? შვებულება მოქვს. დამავიწყდა, დრო რასწრაფად გარბის. როგორ ხარ? მიხარია შენი ნახვა. დიდი ხანია მიწდი. რამდენიმე საათია. დრო არ დამიკარგავს. ვსაუბრობდი. შვებულების დროსაც სწავლას აპირებ? რა თქმა უნდა, თვის ბოლოს გამოცდა მაქვს. ჩემი უმცროსი ძამიკო მალე მეცნიერი გახდება. მოდი, შემოდი. სახლი არეულია, მაგრამ ყურადღებას ნუ მიაქცევ. რაღაცეები გადავაადგილე. ხედავ. ეს ხომ სათამაშო აპარატია. ჰო.
მე რიკი მიკი და კიდევ რამდენიმე მეგობარი ვთამაშობთ ხოლმე. კარგი გასართობია. ჩათრევა იცის. თუ გინდა მე და შენ ვითამაშოთ. მინდა. შვენიერი იქნება. ნახავ მაცივარში რადებს. მაცივარში? ცოტა ხნის წინ მიყიდე, ფასდაკლება ჰქონდათ. მაცივარი უკვე ყოლას აქვს სანტი. ახლა ვემოვალ. ტონიო. ხოლ დედასთან ახლავთ მინდა წავიდე კლინიკაში. თუ არ გცალია მარტო წავალ. არა, არა. დილით ორივე წავალთ. კარგი. შეიძლება ბაზანი თვისარგებლა. გაგიჟდი? რას მეკითხები სანტე? ეს ხომ შენი სახლიცაა? დაგავიწყდა? მიდი შენ სააბაზანოში შედი. მე კი მანამდე აკაურობას მივალაგებ. Va tutto bene. ნახმარი მანქანების ბიზნესი შემოსავლიანია? კი, საკმაოდ. ძალიან კარგი. Guarda che casi. რას გავს აკაურობა ღმერთო, როგორ დამავიწყდა რომ სანტი დღეს ჩამოდიოდა? ეს ვიღა? ტონი, ჩუმად, ჩემი ძმა ჩამოვიდა. შეხვედრამ როგორ ჩაიარა? ძალიან კარგად. ყველაფერი რიგზია. ხვალ დავილაპარაკოთ. კარგი, ხვალამდე. წადი. სად მიდიხარ? კლინიკის გზა ხომ იქითაა? ვიცი, ვიცი. კერძო კლინიკაში გადავიყვანე. ახლა თავს ბევრად უკეთ გრძნობს. დედა, რა ლამაზი ხარ? ეს ჩემია. შენია? ო, ჩემია. მოდი აქ. არ შემეხო. ჩემია. ახალი მეთოდით მკურნალობენ. ექიმები ამბობენ მოთმინება იქონიეთო. ეს მოსასხამი საიდან აქვს? მე ვუყიდე. ძალიან მოეწონა. პასკუალე ფორდებრაჯი. ნეტა როგორი იქნებოდა ჩვენი ცხოვრება სიცილიაში რომ დარჩენილიყავით? ალბათ ისევ ყველა ერთად ვიქნებოდით. ყველა უბედურება მას შემდეგ დაიწყო რაც იქიდან წამოვედით. ყველას პასუხს ვაგებინებ. ისევ შურის ძიებაზე ფიქრობ? ჰო, არ დამიწყებია. იმედია ისეთ რამეს არ ჩაიდენ რომ ისევ ციხეში აღმოჩნდე. არა, დაწყმარდი. დაიფიცე. მამის საფლავზე დაიფიცე რომ ეს არ მოხდება. ფიცავ. გამარჯობა. გამარჯობა მელინა. გაგიმარჯოს სანტი. დაბრუნდი. ო, მაგრამ ისევ მივდივარ. რამდენიმე დღე ჩვეულება მომცეს. არა, ჩვეულებრივად გამოიყურები. მადლობ. შენი საქმე როგორ მიდის? კარგად. მეტყობა არა. ბედნიერი ვარ. მე მგონი შეყვარებული ხარ. იცი, ასე მგონია ეს ხმა მაღლა რომ ვთქვა, ზღაპარი ერთ წამში სიზმარივით გაქრება. ვინც უნდა იყოს შენ ერთეული? ძალიან გაუმართლა. უნდა წავიდე, თორემ მატარებელს ვეღარ მიუცრებ. ნახვამდი სანტი. ორი დღეა გეძებ, ჯანდაბა. ამ მანქანებს მაინც ვერაფერი გაუგე. მამა ჩემი ერთი შეხედვი ხვდება რა სჭირს. აბა, ვითხარი რა ხდება? ლატარია მოვიგე. უფრო სწორად ჩვენ მოვიგეთ.
წამოდე. ყველაფერი დაწვრილებით მომიყევი. დონ როზარიო როგორ შეკვდა? დონ როზარიოსთან საქმე მოგვარებულია. ანუ? დღეიდან მასთან მუშაობთ. შეკვეთილ ქურდობებზე. თანახმა ხარ? რა თქმა უნდა. მანქანების შეკეთება ყელში ამომივიდა. გამომართვი. წადი შენთვის ახალი ტანსაცმელი იყიდე. რიკისაც უყიდე. დღეიდან ქუჩის ქურდები აღარ ვართ. მაგარია. ახლა შენ ჩვენი ნამდვილი ბოსი ხარ. ყველაფერი გაქვს. ჯერ არა. სტრონცო. ნაბიჯვარი. გმადლობთ. ასეთი მანქანა რომ ყავს არ ყופნის. ძღოლი დაუქირავებია. მოდელებით გამოპრანჭულა მამამისის ფულებით. საყვარელო, მე შენია мама ჩემი სიხარულის გან არ გაგიჟდეს. თელმა უბანმა იცის რომ კვირას ჩვენთან თავად საბერიო სალამოდის სადილზე. мама ჩემმა ამ დღისთვის ახალი ბიჭაკიც კი იყიდა. გამომართვი. გმადლობ. ოლგა, რაღაც მინდა გითხრა. დღეს დილით მდივანმა დამირეკა. სამწუხაროდ კვირას ბატონი სალა დაკავებულია და მოსვლას ვერ შეძლებსა. ხომრობ? ჩემი მშობლები ამ დღისთვის ერთი თვე ამზადებიან. ვიცი, მაგრამ მე ვერაფერს შევცვლი. ღმერთ. ედუარდო, ეს ჩემი მშობლებისთვის ტრაგედია იქნება. мама ჩემი იმასაც ვერ ეგუება, რომ დღემდე არ დავქორწინდით. მაბატი. გმირდები ერთ წელიწადში აუცილებლად ვიქორწინებთ. გაიღიმე. ჩემ შობლებს რა ვუთხრა? დედა შენს მე დაველაპარაკები. შენზე უკეთ მას ესმის ჩემი. მოდი ჩემთან. მელინა. მელინა. მელინა, რა გჭირს? მელინა, მიპასუხე. мама, თავს ცუდად ვქრწნა. მაპატი, დაუბრუნე ხვევა. გონი სიცხე მაქვს. მაღაზიაში დღეს ცოტა გვიან მოვალ, კარგი? კარგი, მაგრამ ძალიან არ დაეგვიანო, იცოდე. მე წავედი. ალე მოვალ. დედა. мама. დედა. სად არის ფული? რამდენიმე თვე ამუშევარი. გავკოტორდით. სხვა გზა არ მქონდა. შემომხედე. შენ ჩემი შვილი ხარ, მაგრამ ის ჩემი ქმარია. დარწმუნებული ხარ? მართლა დარწმუნებული ხარ? კი. გასაგიჟებელი ამბავია. გასაგიჟებელი? გაგიხარდა? გამიხარდა? ძალიან. ძალიან მიხარია.
სასწრაფოდ მამაშენს უნდა უთხრათ. მამა ჩემს? არა, არა. კი. ბავშვებს ვერ იტანს. მეც ვერ მიტანდა ბავშვობაში. მისი დანახვაც აღარ მინდა, ტონიო. გთხოვ, შენთან დარჩები. გთხოვ. დაწნარდი. დავიყოლიებთ. აი ნახავ. მოვედი მამა. სადა ხარ ამდენხანს? სულ გაბრაზებული როგო ხარ, დონ პიპო? მე და თქვენ სალაპარაკო გვაქვს. ჩემ შილთა რა გინდა? თქვენი ტონი არ მომწონს. ახლა გავუშვი ხელი. წადი. დონ პიპო, დაწყმარდით. მე ხომ თქვენი მეგობრის და პარტნიორის, პასკუალე ფორტებრაჩის შვილი ვარ. თქვენთვის კარგი ახალი ამბავი მაქვს. შენგან კარგ ამბავს არ ველოდები. თქვენი შვილი ჩემგან ორსულადაა. ტყუილია. დიახ, მელინა ჩემგან ორსულადაა. შენ ნაბიჯვარო, მატყუარა. ეს როგორ გაბედე? მამა დაწყმარდი, ტონიოს უყვარ ვარ, ჩემი ცოლად მოყვანა უნდა. რამზადა ხარ? ჯერ ცოლად შეირთე და მერე მე ვიცი. დონ პიპო, ხომ არ მომესმა? თქვენს ქალიშვილს ისეთ ნაძირელას გააყოლებთ ცოლად, როგორიც მე ვარ? ფორტებრაჩები ხომ თქვენთვის არარაობები ვართ? დიდი წარმოდგენა გაქვთ საკუთარ თავზე. ჯუზეპე ბასტიანელი, იგივე პიპო კალაბრეზე. მამა ჩემთან გამოაჩინე შენი ნამდვილი სახე. მაგრამ მე ბოროტი არ ვარ. შურს არ ვიძიებ, პირიქით. საჩუქარიც მოგიმზადეთ. თქვენს ქალიშვილს მალე შვილი ეყოლება ჩემგან. სად მიდიხარ შენ ნაბიჭვარო? ტონიო, არ გაბედო და არ გახვე. холод ერთი გზა გვაქვს. ეს რო შენ სახელი რომ გადავარჩინოს, ეს ამბავი უნდა დავმალოთ. სიტყვა არავისთან დაგცდეს, გესმის? არავისთან. საზოგადოებრივად გაგიშვებ ბავშვი გააჩენ, მე ბავშვს გააშვილებ. არა, არ მინდა. არ მაინტერესებს შენ რა გინდა, გესმის თუ არა? ისე მოიქცევი როგორც მე გეტყვი. სახლში ჩაიკეტე. და არავის დაენახო. მამა გიბრძანებს, გესმის? ახლა მიყურავს პიპო კალაბრეზემ. კარგი, ახლა მე მოგერთვით. ესე იგი, თქვენ გნებავთ ტომატი და ბულიონის საკაზმი. დონ პიპო, ჩემი რიგია. დონ პიპო, უკაცრავად. შენს რიგს დაუცადე. ვერ ხედავ რომ არ მცალია. რაღაც მინდა გითხოთ. არ მცალია, ბევრი ხალხია. იცით რომ თქვენ სახლში კროხმა დაიბუდა? რა უნდა თქვი? ვერ გაიგეთ? თქვენ სახლში კროხმა დაიბუდა მეთქი. მაქსი სულელი სათქმელად მოხედი? მეტი საქმე არ გებს არა? ბევრი ლამაზი ციცილა ეყოლება, თქვენი სახლი ციცილებით გაივსება. ბორჩა, მაღაზია იკეტება, ყველა წადით. გადით აქედან. ზეგიო, დაგეტილია. სახლში იჩხუბ, ა? სახლი აღარ მაქვს. სხვაგან გადავდივარ. აკადემიასთან ახლოს ბინას ვქირაობ. დიჯება, პიპო კალაბრეზეს სახე უნდა გენახათ კრუხზე რომ უთხარი. მიდი მოყევი. მოჩვენებას ავით გათეთრდა. მეგონა მოკვდება მეთქი. მაღაზია დაკეტილიაო, აყვირდა და ხალხი გარეთ გამოყარა. ხოჩახ მიკი, სასმელზე პატიჟებ. ყველა შამპანურით ვუმასპინძლდებით. დღეს ზეიმი მაქვს. ყველამ პიპო კალაბრეზეს ნაბიჭვარიშვილიშვილის სადღეგრძელო უნდა შესვას. ეს ამბავი მთელ ქალაქს გავაგებინოთ. მელინასთან რა გინდოდა? ნელა, თავი დაანებე. არ დავანებებ. რა სერჩოდი იმ გოგოს? გინდოდა საქვეყნოდ შეგერწყვინა? გონი წინააღმდეგი არც ის იყო. ისევე როგორც შენ. ნაძირალა ხარ, ნაბიჭვარო. აბა როგორ მოქცეულიყავი?
შენც პიპო კალაბრეზეს ნაირი ხარ. ლამაზო ქალბატონო. Allora. აბა, მოგაქვთ თუ არა შამპანური? ეს დღე უნდა აღვნიშნოთ. Don Pipo, მართალია რომ მალე შვილიშვილი გეყოლებათ. გაჩუმდი, გაჩუმდი მეთქი. ბოსო. მაბადეთ. მაბადეთ, აკრომ შემოვედი და გაწოხებთ დონ როზარიო. არა უშავს, ალბათ. ამ მნიშვნელოვანი საქმე გაქვს არა? პატივი. სამყარეს და როზარიო. უფრო სწორად ჩემს გალიშვილს აყარეს. ზუხვარ. ძალიან ზუხვარ. ზუხვარი შემიძლია განუგეშო. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. ის კაცი თქვენს პატივის ძემას არ იმსახურებს. ვინ არ იმსახურებს ჩემს პატივის ძემას? Toni Fortebracci. Toni Fortebracci. როგორც შევიტყვი ამ ბოლო დროს თქვენი კეთილგანწყობით სარგებლობს დონ როზარიო. აჩქარები დასკვნა არასოდეს გამომაქვს. Toni ოჩახი ბიჭია. დიდი ხანია ვეცნა. ის რა თქვენს ოჯახში მოხდა თქვენი საქმეა და სხვა არ უნდა გარიგოთ. ხომ მეთანხმები? Serviz Pipo. Ono. Don Rosario, კიდევ დიდხანს გიცადოთ? Don Pipo, ხომ კარგად ბრძანდებით? ქალიშვილი როგორ გყავთ? წარმატებას გისურვებ, Don Pipo. გმადლობთ. გეუბნები მიგაცილებ მოთქი. კარგი, კარგი, წავიდეთ. Мама. Папа. Мама. Дай баста. Меди да артқи. Шехедет вин модис. Рогор арцвения. Мама, чеми аргинахафт? Магазияში იქნება. მალე ციტილა გამოიჩეკება. მალე ციტილა გამოიჩეკება. мама. мама, სათხარ. мама, გაიღვიძე. ადექი мама. мама. мама, адек. გაიღვიძე. შენ ხარ? თავი ღობა. თელმა ქალაქმა იცის. ეგ არ მადარდებს, мама. მალე შვილიშვილი გეყოლება. ადამიანი კი არა, სატანა. ღმერთო. ქრისტეს მსჯი. მე ხომ ღვთის მოშიში აგზარდე შვილო. არა, შენს მოსამსახურად გამზარდე. აი შერწყენა შევდა მოსამსახურე ყოფილიყავი. დღეს უნდა წახვიდე შენი სახლიდან. შენი თანახვა აღარ მინდა გასაგებია. წადი და თვალით აღარ დამენახო. წადი. სახლიდან მაგდე? კი, მაგრამ სად წავიდე? არ მაინტერესებს. სადაც გინდა იქ წადი. შენ ჩემი შული აღარ ხარ, მორჩა. ტონიოს დაველაპარაკებ. უყვარვარ და აზრს შეიცვლის мама. ცოლად მომიყვანს. შენ მოგიყვანს ცოლად? სრულჭულაზე ხარ? და ეშვი ნიცაზე? მართლა ვერაფერს ხდები? გქონია ის მე შენ სულად მოყანას აბირებდა? დაგავიწყდა კოჭლი რომ ხარ. ჩემ ზეუნდო დაეწია შური. ამიტომ დაგაორსულა. ახლა მაინც მიხდი? მიხდი თუ არა? არა, ეს ტყუილია. წადი. ტყუილია. მომშორდი. წადი, ეს ფული და წადი, ეს შენი ფულია. იცოდე თვალით აღარ დამენახო. შენ არასოდეს ყვარები ვარ. არასოდეს ყვარები ვარ.
Ratka, ce fai voi? Acra ginda. Unde da galaparaco, Toni? Ce mă mișuc, tău? Ce cosa voi? Ra ginda. Ase rat omic țevi, Toni. Ești strășit, o la peri, rogur și aici, ala. Arța la peri, copilă. Mama, ce mic zâls, ca să găbi. Ma gram mera și oși, mă. Mi mi guar hartoniu. Da mă leși ulz gagi cien. Pec ce ni problema. O te sme mai înțgi guardi? Mi pasuhi. Shen pipo calabrezașuile har. Morcea da gatavda. Melina, sad mi dihar. Arvici, sad alo. Ce mă patara, dat gnarti. Rogor me unda gauzlo. Zalien cuharom ez șegem tua. Ola gaci nabijuaria. Ola gaci. Mama, ce mă sahridan gamagdo dat oni omac uari mitra. Cim ten zamaldi. Centrși akademie stă nahoz bina vikira. Vea kida natiț uti savalzia. Ika hal zhovrebas David zgept. Zamaldi. Davidet. Țirs, pipo calabreze, țirs! Fermi, cosa fate? Raza cătet, ce-a cerdit? Rat omar da agavet. Haușe viarien, mera unda mecna. Țiscui liscua da gorda. Razgul liscmob. Caxaus? Pipos magazii sunt oala gaunele riditam bobda. Moge salme bit dom pipo. Ახლა კი ნახე, რას დაემსგავსა იქაურობა. თავისი პატრონებით გაპარტახდა. საწყალი პიპა. Ტონიო. ახლა ჩვენი დრო დადგა. ჯერ არა. ჯერ არა. ტონიო, სად მიდიხარ? Ეწები? Браво. Ოჩახ. სამშობლო წინაშევალი მოვიხადე. რამდენიმე თვეში შენც დაამთავრებ ჯარში სამსახურს. ციგნის ჭია. მოდი, ერთმანეთს დავემშვიდობოთ. ოღონდ, ხვევნა კოცნის გარეში, კარგი? ჯანდება, თვალზე ცრემლი მადგება. მოკლედ, ტურინში შევხვდებით. Nahondis. Shenitsi ra aris supermarketi. Ara. Magazia sadats qvelanairi nifti iqideba. Shegzulia nebismeri sakhomulit vivajrot, rats satvirto mankanebidan shaguvardeba khelshi. Satamashoebit tsunamoebit tetreulit. Sakanselario nivtebit, moglet qvelaprit. E magari an ikneb gaqinuli produktits gavqidot. Amboben didi mogeba moakso. Ყინვას ნუ ახსენეთ. ხომ ხედავ, გაციებული ვარ. უკაცრავად. ორი სუპერმარკეტი უკვე გახსნეს ქალაქის ცენტრში. კარგი ვაჭრობაც აქვთ. წავალ ნახავ, გაყინული პროდუქტი თუ ვაჭრობენ. წადი და მე კარგე შენს გაყინულ პროდუქტთან ერთად. ისი? სად შეგიძლია გახსნა სუპერმარკეტი? სად? სად და ბიბოს ყოფილი მაღაზიის ადგილას. Pipo Calabrezes? Rasi tui, mokcons ce mi zina dadeva, tu ara. Pipo Calabreze gaxovs? Me mas quala peri zavartui. Deda, pativi, hirseba, ojahi. Magazia zavartui. Gaxovs is magazia, sahles pivo sartulze. Ahla is chuenia. Is magazia, ahla porte brace bis ojahse kutnis. Pipo da isaja. Bednieri, khar deda. Shen ar khar bednieri.
რას ამბობ? რაც მინდა ყველაფერი მივიღე. არა. ბედნიერი ვარ. სისულელეს ამბობ. ცოლი მოიყვანე. არა. შვილები ყავს. ჯერ არა. თუ ასეა ბედნიერი როგორ ხარ. იცოდე ოჯახოთ. არა ვინ ხარ. სადაცაა გადაცემა დაიწყება. ფილმს უნდა ვუყურო. ზადი ფულს ჩემი ქმარი გადაგიხდის. ზადი, ზადი. ზადი. ნახვამდის ნელა. ნახვამდის ლამაზო. გამარჯობა. გაგიმარჯოს. ყოველ დღე სხვადასხვა ბიჭს მოყავს. მე რა? როგორ თუ რა? მელინა. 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 სამზარეულოში ვარ ნელა. რამადის აღმძვრელი სონია. დილა მშვიდობის. ღმერთო, ეს რა ხდება? მთელი ღამე სამზარეულოში გაატარე. ო, რომის ქუჩაზე რომ მაღაზია, იქ დიდი შეკვეთა მომცეს. ო, მართლა, შენ სად იყავი? გალიარდისთან. შთაგონება ეწვია. მე მხატავს. ნიუ-იორკში გამოფენის გამართვას აპირებს. ნამდვილი ხელოვანია. ჩემი მოზახარო მითხრა. შენ რა უპასუხე? არაფერი. თეთრაშზე ამხედრებული უფლისწულების აღარ მჯერა. ისევ ტონიოზე ფიქრობ? თავის შვილს რომ ნახავს, შემირიქდება. აუცილებლად. კიდევ გიმეორებ, მელინა. შენ ტონიოს არ იცნობ. თავს ნოიტყვებ. მოვდივარ. გამარჯობა. მეგობარ სახლში არ შეიპატიჟებ? თავს რატომ არ მანებებ? რა გინდა, ტონიო? შენს მეგობართან ერთად დაგინახე. იმ ცირკის ჯამბასთან. მე რა? ტონიო, სად მიდიხარ? ვერაფერს იტყვი. კარგი მანქანა. მაღალი წრის თაყვანის მცემელი. ლამაზი ტანსაცმელი. რა თქმა უნდა, ძვირფას საჩუქრებსაც ჩუქნის. მაგრამ არ ამგონია ლოგინში ვარ გოდეს. დადი, ტონიო. რა გინდა, ოლგა? ფული? შემიძლია დედოფალებით გაცხოვრო. ბიზნესი წამოვიწყე, ფული არ მაკლია. ბიზნესი? კარგი რა. შენ ნამდვილი კაცი ჭირდება, ვინც თავ შეგაყვარებს. მაგალითად მე. თავი დამანებე. ვატენე. წადი. ვატენე თორემ. წადი თორემ პოლიციაში დავრეკავ. დარწმუნებული ვარ, ცხოვრებაში არავინ ყვარებია. შენს ძმას კითხე და გაიგებ. სანტი. სანტის? რა შეშია ჩემი ძმა? წადი. ოლგა, კარი გააღე. ჩემი ძმა რატომ ახსენე? ხორცი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ხორცი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი.
ამინ. ხორცი უფლისა ჩვენისა. ხორცი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ამინ. ხორცი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ამინ. ხორცი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. გაგიშდა? გასყვავინებ შენ ნაბიჯვარო, გასყვავინებ. დღეს აღმო შეგიძლიათ წახვიდეთ, მაგრამ ხვალდილით ადრე გამოცხადდით. დიახ, სინიორ. დუკი, სანტი, მეც რომ წამოვალ დაგირეკავ. ჩირო. ტურინში რომ ჩამოხვალ შემატყობინე. აუცილებლად გნახავ. არ გემშვიდობები. ესე იგი დროებით, დროებით. კარგად იყავი, კარგად. ნახვამდის. ბიჭებო, ბევრი აღარ დაგჭათ. სანტი, ორ თვეში შევხვდებით. ორ კვირაში მეც მიშვებენ. გამარჯობა, ტონიო. როგორ ხარ, სანტი? რა სიურპრიზია. კარგად შენ? მეც კარგად. შენთვის ინდედი მაქვს მოსაყოლი. ხვალ ჩემ სუპერმარკეტს ხსნი, როგორია? მართლა? ო, რა იყო? არ გჯერა? ჯერა. ამაყობ შენი ძმით. რა თქმა უნდა, ძალიან. ეს რა არის? არა, მაგარია. სულ ახალია. ტონიო, ულამაზესია. მიდი, საჭესთან დაჯექი. სწრაფი არა? მოგწონს? რას მეკითხები? Pipo Calabrese-ის მაღაზიაზე რა თქვი? შენ როგორ ჩაგივარდა ხელში? ამ ბოლო დროს სულ დაკეტილი ჰქონდა. დაკეტილი? ო, გოლი სულ ჯგუაზე აღარა. მერე მელინა. მელინა? მელინას ამბავს მე რატომ მეკითხები? საწყალი გოგო. მელინას რა სჭირს, ჩემი საქმე არ არის. შენი მითუმეტეს. იმ შენ სიდუმალსაცოლეზე მითხარი. როდის გამაცნობ? საცოლე არ მყავს. როგორ? უკვე დაშორდით? ჩემთვის შესაფერისი არ იყო. შენი შესაფერისი ვინ არის? ოლგა? ოლგა რაშუაშია. ოლგას ხვდებოდი თუ არა? ჰო. მაგრამ ახლა მასზე ლაპარაკი არ მინდა. ნება შენია. მაგრამ ერთ კითხვაზე უნდა მიპასუხო. გისმენ? ოდესმე ოლგას უთქვამ, შენთვის მიყვარხარო. არა. და გონი არც არასდროს ყვარები ვარ. გიოცავ, ტონიო. ვინ თქვა ხალხი არ მოვაო? მინდა ფორტებრაჩების ოჯახის პირველი სუპერმარკეტის სადღეგრძელო შემოგთავაზოთ. და ეგ კიდევ ბევრი მაღაზია გაგვეხსნას. ფორტებრაჩების ოჯახს გაუმარჯოს. ნეტა მამა მოსწრებოდა ამ დღეს. მობრძანდით. ხო, შემობრძანდით. სუფრა ყველასთვის არის გაშლილი. ხედავ, სანტი, რა მაღაზიაა. რა სიტყვი? იმას ვიტყვი, რომ ვამაყობ ჩემი ძმით. ასეთ ორცხობილებს ტელევიზორში აჩვენებდნენ. ძვირიც არ არის. თავარი ხარისხია. სინიორა, იმედია მოგწონ ჩვენი მაღაზია. უკაცრავად, ერთი წუთით დამეჭირე. მომე. ნელა. ჩაო. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. აღარ ველაპარაკები. ვის აღარ ელაპარაკები? შენ ძმას. დავრწმუნდი, რა ნაძირალაცაა. ვერ გავიგე, ამიხსენი მართლა ტონიოზე ამბობ? ჰო, ტონიოზე. მელინას საქვეყნოდ თავი მოჭრა მარტო იმისთვის, რომ პიპო კალაბრეზეზე ეძია შური. მერე ესეც არ იკმარა და დონ როზარიოს დახმარებით მამამის მაღაზიაც წაართვა. რას ამბობ? რას ამბობ და იმას, რომ მელინა არ უნდა გაერია ამ ამბავში. მელინა? ჰო.
შენმა ძვირფასმა ძმა მელინა დააორსულა. გადაეცი, რომ რამდენიმე დღეში შვილი გაუჩნდება. და რომ მელინას იმედი აქვს, შენს ძმას გული მოულდება. Тонио Портебрачи. ჩემი განადგურება გინდოდა, მაგრამ მე დაგასწრებ. ენ ჩემი შვილი შეარცხინე. Пасухс гагебинет. Тонио. Тонио, ара. Лахтеба. Мокла. Тонио. Санте, мишвелет. Мишвелет. Lo voglio morire. Sicudeli Arminda. No. Ara. No che non muore. Ara, armoqudebi. Mišvelet. Mišvelet. Tonio. Tonio.